ცხინვალში დაპატიმრებული ექიმის ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახი დახმარების თხოვნით საგარეო საქმეთა სამინისტროს მიმართავს. დავით საგარელი მუშაობს საგარეო უწყებასთან. დავით, რას ამბობენ გაფრინდაშვილის ოჯახის წევრები, თუ ქონდა შესაძლებლობა, რომ გასაუბრებოდი მათ? რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრეთ იახ ნატა მათ და როგორც ჩვენთან საუბარში აცხადებენ, ისინი მოუწოდებენ საგარეო საქმეთა სამინისტროს მეტად აქტიური იყოს. ისინი ამბობენ, რომ იციან, რომ ყველა სახელმწიფო უწყება ჩართული არის ვაჟა ექიმის გათავისუფლების პროცესში, თუმცა მათი მოვალეობა, ასე ვთქვათ, გამოთქვან მშვიდობიანი პროტესტი და მოუწოდონ როგორც საგარეო უწყებას, ასევე საქართველოში აკრედიტებულ დიპკორპუსს, რათა მაქსიმალურად იყვნენ ჩართულები პროცესში, რომელიც ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლებას უკავშირდება. როგორც ჩვენთან საუბარში ოჯახის წევრები აცხადებენ, ამ დღეების განმავლობაში ისინი აპირებენ, ესტუმრონ ყველა დიპლომატიურ წარმომადგენლობას, რომელიც გახსნილი არის საქართველოში. სწორედ ამ წუთებში ისინი იმყოფებიან იტალიის საელჩოში და მოუწოდებენ იტალიის ელჩს, რომ მაქსიმალურად ჩაერთოს ქართველი ექიმის გათავისუფლების პროცესში, რის შემდეგაც ისინი მიდიან გაეროს წარმომადგენლობაში საქართველოში, ასევე მიმართავენ სხვა დიპუწყებებსაც. ჩვენთან საუბარში ოჯახის წევრები აცხადებენ, რომ ამ ეტაპზე მათ არ ქონიათ კომუნიკაცია ვაჟა გაფრინდაშვილთან და რამდენიმე დღის წინ მიიღეს მხოლოდ ინფორმაცია მისი ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ წითელი ჯვრის საერთაშორისო ორგანიზაციიდან და როგორც წითელ ჯვარში აცხადებენ, მისი მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. როგორც იცით, ქართველ ექიმს წინასწარი ორთვიანი პატიმრობა აქვს შეფარდებული, მას არ აღიარებული დე-ფაქტო ხელისუფლება ედავება არაღიარებული საზღვრის კვეთას, ასევე ვრცელდებოდა და ავრცელებდნენ ინფორმაციას იმასთან დაკავშირებით, თითქოს ვაჟა ექიმი მონაწილეობდა 2008 წლის აგვისტოს ომის მოვლენებში, იყო სამხედრო ექიმი, თუმცა ეს ეჭვები მალევე გაქარწყდა, როგორც ოჯახის წევრების მხრიდან, ასევე ვაჟა გაფრინდაშვილის კოლეგებიც აცხადებდნენ, რომ იმ პერიოდში ის მუშაობდა ღუდუშაურის კლინიკაში და არავითარი მონაწილეობა მას არ მიუღია აგვისტოს მოვლენებში. რაც შეეხება ოჯახის პოზიციას, როგორც უკვე გითხარით, ისინი ითხოვენ საგარეო უწყებისგან, რომ მაქსიმალურად მოხდეს ყველა საერთაშორისო ორგანიზაციის ინფორმირებულობა, რათა ვაჟა გაფრინდაშვილი დე-ფაქტო ხელისუფლებამ დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს.